ამებთან არიან ბათუმელები და ეს გოლია და ეს ირაკლი ბიძინაშვილია, რა თქმა უნდა, ვინ თუ არა ბიძინაშვილი ეს პარტიც არის, კარგი მოქმედება შეიძლება გატანა, ბიძინაშვილის მოძრაობა, ბრავო და ერთი გოლი, ბრავო, წინვალი, შესანიშნავი გოლი ბიძინაშვილმა, გული და ერთი გაიტანა ბათუმის დინამომ, ფანტასტიკური იყო ბიძინაშვილი ამ ეპიზოდში, ყველაფერი გააკეთა იდეალურად, შესანიშნავი განზრახვა. Перспектива и свой рогорц. Амбала. Аси гудушаури шевида дартха гайтана. Ара гудушаури арамет ираки бидзинашвили. Шеударебели славоми иго, шеударебели дриблинги да убралот ситкведе арқоплис ро магцеро ираки бидзинашвили тамаши. Боло. Наранчутепши. Аба панцуая, панцуая аси бидзинашвили 2:0 да ალბათობით ამთავრებს გოლს. ირაკლი ბიძინაშვილი გოლის ავტორი. ანგარიში ხდება თან ეს ეპიზოდი გაფრთხილია საჯარიმოში. რბილი პასი გარტყმა 1:0 გაიტანა მაინც დინამო ბათუმმა. ტაიმის მისურულს ირაკლი ბიძინაშვილი მორიგი გოლი. ცემა ჯოვინოზე რომელიც გავიდა ფლამარიონი. რა პასი, კარგი წრომოძრაობა, დახაზეს, დახატეს. Принавен დღეს დინამო ბათუმის მეხუთელები. სრული სილამაზე და ესთეტიკა დინამო ბათუმის შესრულებით სამბურთამდე გაზრდილი უპირატესობა 63 წუთზე. როგორ არის მამუჩაშვილი გარბოვაზე, კარგი პასი შეიძლება გაკეთდეს, გაკეთდა და 2:0 ხდება ანგარიში. მამუჩაშვილმა ჩაიწერა ასისტი, ბიძინაშვილმა კი გოლი. მანამდე ეს გადაწყვეტის საჯარიმოში. მეტად და კონკრეტულად შეიძლება წარმოიდგინოს, რომ ბიძინაშვილის დარტყმა, რიკოშეტი და 1:0 მაინც გავიდა გოლი ტაიმის ბოლოს. ირაკლი ბიძინაშვილი გატანილი გოლის ავტორი გახდა. აი ამ ტაიმში მაინც მოახერხა დინამომ გოლის გატანა. ჩვენიერი პასი გააკეთა ჯაბრაძემ, იწევს წინ ერთი გადაცემა საჭირო, რომელიც გავიდა და გავიდა გოლიც. გავიდა გოლი 3:1 ბათუმის დინამომ კიდევ ერთი გაიტანა და ძალიან ლამაზი და ცოტა მერე საჭირო მოედანში აი მომენტი ბათუმელებს დარტყმა 2:2. მაგარი გაგანაბრდა, ცოტა ცნაური იყო ის რაც მოხდა საბურთალოს და საჯარიმო მოედანში. გოლს გუნდები და გოლი და გოლი ირაკლი ბიძინაშვილი, პირველი გოლი პირველ მატჩში, შეუთანხმებელი თამაში ბონლისელთა დაცვაში ლაზარე კუპატაძეს ნოტის გამოყენებას დარტყმა და მანაც შესანიშნავად შეასრულა პენალტი, ასე რომ აბა ბათუმელები ამასობაში ირაკლი ბიძინაშვილი კარგად თამაშობს. ბიძინაშვილი არის სივრცე, დაბალი გადაცემა. გამოსას იქამდე თუ მოისწრება რაიმე რომელიმე გუნდის მიგან. ბიძინაშვილი და ალბათ მოლოშეთება რომელსაც ბათუმელები განა გასცდა ოთე ისიარა ბოლომდე გააკეთა გადაცემაც. უმელთა კარგი ერში, უმელს არის მოკესილებული. როში გავი, როსაც გადაცილებულია რამდენიმე წამით, კარგი შეტევა, ჩაწოდება თუ იქნება დარტყმა და შვილი კარგი ადნა ჯოვინოსთან ერთად აფთნე
ბიძინაშვილი. არში დარტყმა და გადაცემა ბიძინაშვილი. აბა ვნახოთ დარტყმა და მეკაპი.